მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ვიმყოფები მუზარადში, იარაღის სათევზაო სანადირო მაღაზია. ეს არის წერეთლის 77, ზუსტად კოკა-კოლას წინ. მინდა განახოთ ამ მაღაზიაში რა საქონელია. რეებია. მოკლედ აქვთ 22 ელერი ესკორტი. ხატსან ესკორტები 22 ელერი სხვადასხვა კონდახით. აქვთ სათევზაო კოჭები. აღჭურვილობა. ბოტები, ფეხსაცმელები, ბოტასები, კეისები. სხვადასხვა ფასის შეგიძლიათ მოგზავნოთ და ფასები ადგილზე ნახოთ. ან Facebook გვერდზე შევძანდეთ. მუზარადი, ასეთი Facebook გვერდი არსებობს. დაათვალიეროთ, ნახოთ ფასები, ნახოთ ხარისხი. ვაზნები, გიორგი, რა და რა ვაზნები გაქვთ? ძირითადად გვაქვს BPS და ლამბროლიანი ვაზნები. ლულიანი იარაღი. BPS-ი და ლამბრობერცი. BPS კურკულიო, ლამბრობერცი. ლამბრობერცი. გრამები და სიტუაცია ან 34-32. კი. 22 გრამიდან 50 გრამამდე. ფასები როგორ მერყეობს? ლარი და 10-დან იწყება ფასები, დაახლოებით 13 ლარამდე, 13 ლარში და ზემოთ არის უფრო ამერიკული ვინჩესტერის ვაზნები, სუპერმაგნუმისთვის და მაგნუმისთვის. გასაგები. ანუ ყველაზე იაფიანი ლარი და 10-დან იწყება 12 ლარი და 10. გასაგები. სასიგნალო ვაზნაც თუ არ ჩავხდით 12 კალიბრის, რომელიც ლარი ხის. კი ბატონო. ნუ ეს ვისაც აინტერესებს, ძუებია. წნულებია უფრო სწორად. არის ესეთი ზოგი კარბონის და ზოგი ჩოლებრივი ჩოხები სათევზაო. არის სპინინგები, ვინც დაინტერესებულები ხართ, შეგიძლიათ მოგზავნოთ. სპინინგის საშუალო ფასი რა არის? დაახლოებით ეხლა რაც არის 100 ლარიდან იწყება, მაგრამ სათევზაო განყოფილება ალბათ მალე აღარ იქნება, სრულად სანადიროზე გადადის მაღაზია. გასაგები. აი სეიფია, დიდი 1400 ლარია. 7 იარაღია გათვლილი ეგ და ზემოთ პატარა დამატებით სეიფი. გასაგებია, 7 იარაღი ეტევა და ზემოდან კიდევ დამატებითი. ვისაც გაქვთ ფართი მშვენიერი სეიფია. გადმოვინაცვლოთ ეგრეთ წოდებულ ცეცხლსასროლ იარაღებში. ზოგადად გადავიღებ, მერე კიდე ცალ-ცალკე გადავიღებ ამ იარაღებს. ფასებიც ყველა იარაღს აწერია, მაგალითად, მაგრამ შეგიძლიათ მოგზავნოთ და ნახოთ სათითაოდ სხვადასხვა კონდახით. გიორგი, აქ მარტო თურქულებია თუ იტალიურებიც არის? იტალიურები იქით ხარეს. იტალიურები იქით ხარეს. აქეთ არის აქეთ ბრაზილია და ლულიანები რაც არის. ბრაზილიური როსია. ლულიანები არის თურქული ფირმები, ჰუგლუ ხაცანი, სალიქსანსი, მატადორი. გასაგებია. ჰუგლუს ლულიანი თოფები მინდა მერე ცალკე გადავიღო. ხალხი ითხოვს. და შემდეგ ვნახოთ ფასებიც. აი ორლულიანი თოფებში ყველაზე იაფიანი რა თოფი გაქვს? სალიქსანსია დაახლოებით 1227 ლარი ფასაკლები. სულ მარცხენა მხარეს 3 ცალი რომდის ის. აი ესენი, ხო? ხო. აი ბატონო, ლულის სიგრძე რამდენია? 71, 76. 71, 76 და 1200 დაახლოებით 27 ლარიდან იწყება ფასაკლები მასიდან. კალიბრი 12? დიახ, 12 კალიბრი. კონდახი ხე? კი, ხე არის კონდახი. გასაგები. 71 სანტიმეტრით ლულა 76-ით. ნუ წონა შესაბამისად სხვადასხვა იქნება. კი, დაახლოებით 3 და 300-დან 3 და 400-მდე მეტრი. გასაგები ეს თურქული იარაღია. ნახევრად ავტომატები ზემოთ.
ჩემო ბატონო, ეს საწმენდის საშუალებებია, სითხეები. ესენი არის იტალიური თოფები. ბერეტა არის მან წარმოდგენილი ნახევრად ავტომატი მოდელები და ორლულიანები არის ფაიერი. ნუ შემოგვემატება კიდევ ბერეტას ორლულიანი ვარიანტები. ნუ ახლო მომავალში ბევრი სიახლე გვექნება. სხვადასხვა ფირმები დაგვემატება კიდევ. ძალიან ლამაზი თოფებია ეს ლულიანები, ორლულიანები. იტალიურები, ხო? დიახ, 100% იტალიური. ესენი არის პნევმატური შაჩხანები. ჰაცანის ფირმის პნევმატური იარაღზე მუშაობთ, სრული კოლექცია არის ჰაცანის. მინდა განახოთ ფასებიც. ნუ კალიბრი 4.5-ია ყველა. დიახ, ყველა კანონის ფარგლებში ხდება 4.5. ესენი არის PCP, ეგრეთ წოდებული ნასოსით რო იბერება და ბალონით რო ხდება შემდეგ მისი გასროლა. ჩაჭმუხნული ჰაერით. ესენი არის გადასატეხი. ჰაცანები. ჰაცან 90, 87, 80, 100 ფასები. მე საინტერესებს ეს თოფები აირზე და მაგიტო არის ასეთი ბერეტა ბელმონტე 3000 ლარი 2770 3320 ლარი ხია ეს პლასმასი ეს კიდე კონფიგურებული ძალიან ლამაზი თოფია და ორნამენტები აქვს ძალიან ლამაზი ხაერ იტალიურებია ასეთი ბერეტა ძალიან ლამაზი კონდახით. ნახევრად ავტომატური. დიახ, იტალიურია ესენი. ესენი ყველა ისენი იქნება, ხო? ინერციულები. არა, აი ეს გადამტენია მარჯვენა მხარეს, ეს 4 ცალი ინერციულია მარცხენა მხარეს. ეს ინერციულია. არა, მარჯვენა ეს 4 ცალი აქეთ რაც არის, 4-ვე აი ეს გადამტენია. აი ეს გადამტენი. ესენი იტალიაში იწყობა, ის მარცხენა მხარეს ინერციულები ესპანეთში იწყობა, ბელმონტე. გასაგები. ესენი ინერციულები. დიახ, იქ სამივე ინერცია. და არის იტალიაში აწოლი. არა, ეგენი ესპანეთშია. იტალიაში ესენი იწყობა, აი გადამტენი. გასაგები. ზოგადად ლულამიდის იტალიიდან სხვადასხვა დეტალები და მე ესპანეთში ხდება აწყო. კონკრეტ ესენი სრულად იტალიურებია და არის გაზგადამტენები, როგორც ამბობენ. და არის ძალიან ლამაზი კაკლის კონდახი. ძალიან ლამაზი ფაქტურა აქვს. თოფები ერთსასხლეტიანებია, ორლულიანები ერთსასხლეტიანია, დიახ. ამათი ლულები სხვადასხვა სანტიმეტრის იქნება. 71, 76-ია ძირითადად. გასაგებია. მოკლედ როებით დაგემშვიდობებით. კიდევ ეწევით ამ მაღაზიას სიახლეების გადასაღებად, მაღაზია იცვლის ცოტა ხანში მისამართს და რომ გადავლენ ახალ მაღაზიაში, ვესტუმრებით კიდე და გადავიღებთ. აი ეს არის ტყვის თოფები, ეგრეთ წოდებული ხრახნილულიანები, კალიბრი 22 LR, ეს სავარაუდოდ არის 308 ვინჩესტერზე. 308 არის უგლუოვისი, ორივე ვარიანტი. ზემოთ არის მოსინე.
ძალიან რესტავრაცია გაკეთებული უკრაინაში. ეს მოსინებია 7.52-54. კი ბატონო. პლასმასის ეგრეთ წოდებული ყონახი. ძველი რუსული კარაბინები. ესენი არის თანამედროვე ტყვიაზე, 60 ვინჩესტერზე, 7.62-51-ზე. ძალიან ლამაზი იარაღია ეს ხუგლუ ოვისი, ხო? კი, ხუგლუ. რამდენი ტყვიანია? 5-იანი? 3+1-ია ზედა ვარიანტს ოლიმპიადი მოყვება 5-იანიც და 2-იანიც. კარგი, ჩემო ბატონო. დროებით, აბა. დროებით.